რუსი ექსპერტების და პოლიტოლოგების მოულოდნელი და სკანდალური განცხადებები ოპოზიციის რუსეთთან კავშირის შესახებ. ექსტრემალური ჟურნალისტიკის ცენტრის ხელმძღვანელი ოლეგ პანფილოვი პარალელს ავლებს საკნებისა და რუსული არასამთავრობო პროპუტინისეული ორგანიზაცია ნაშის აქციებს შორის და აცხადებს, რომ რუსეთის ხელისუფლება ქართველი ოპოზიციონერების ნაწილს არა მარტო ფინანსურ დახმარებას უწევს, არამედ პიარის წარმოებაშიც აძლევს რეკომენდაციებს. პოლიტოლოგ კონსტანტინე ბარავოსის განცხადებით კი არსებობს ფაქტები, როცა კრემლმა რუსეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენი აიძულა საქართველოში ოპозиცია დაეფინანსებინა. Поставили движение наши, только части их на самом деле много. Кремль хочет вернуть Грузию под свое. ჩემთვის გასაკვირი იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო ფინანსური, მორალური და იდეოლოგიური მხარდაჭერა, რადგან გასაგებია კრემლის პრეტენზიები საქართველოს მიმართ. მას სურს საქართველოს საკუთარი იმპერიულ სივრცეში დაბრუნება და ნებისმიერი სახის დახმარებასაც უწევს ოპოზიციას. როდესაც ვაკვირდებოდი ოპოზიციის აქციის დაწყებას 9 აპრილს, მაშინვე დავრწმუნდი, რომ მოსკოვის პოლიტექნოლოგები რაღაც სახით ეხმარებოდნენ, რადგან ქართული ოპოზიცია ძალიან პრიმიტიულად მართავდა აქციებს. არ იყო შოუები, პერფორმანსები, მაგრამ უცბად გაჩნდა საკნები, ქურთუკები, სტაფილოები, კურდღლები და ზუსტად ეს ყველაფერი იყო მოსკოვში, როდესაც მოძრაობა ნაშა აქციებს მართავდა ესტონეთის საელჩოსთან და ევროკომისიის წარმომადგენლობასთან. ევროკომისიის ოფისთან დადგეს საკნები, სადაც ხალხი იჯდა, ასევე მიიტანეს სტაფილოები, რომლებსაც საელჩოს ესროდნენ. ბევრი რამ ერთმანეთის მსგავსია. ნათია ტრაპაიძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. დიახ, ერთ-ერთი რუსი პოლიტოლოგი ბარავოი დღეს კურიერთან საუბრისას აცხადებს, რომ მას აქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ კრემლში ყავდათ დაბარებული ქართველი ბიზნესმენები, რომლებსაც პირდაპირ მოსთხოვეს, რომ დააფინანსონ ქართული ოპოზიცია. ასევე მეორე პოლიტოლოგი რაძიხოვსკი არ გამორიცხავს, რომ საქართველოში საპროტესტო აქციები და ოპозиცია ფინანსდებოდეს სწორედ რუსეთიდან. ეჭვი არ მეპარება, რომ საქართველოში დესტაბილიზაციას კრემლი უჭერს მხარს და აფინანსებს. ამას აკეთებს არა მარტო საქართველოში, არამედ უკრაინაში, ბალტიისპირეთსა და სხვა მეზობელ ქვეყნებშიც. საუბარია ეგრეთ წოდებული ოპოზიციის დაფინანსებაზე. უკვე იძლევიან ლიდერები ინტერვიუებს, რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ ფინანსდება საქართველოს წინააღმდეგ პროპაგანდული კამპანია. ისიც ცნობილია, რომ ჩემთვის რუსეთში მოღვაწე ქართულ ბიზნესმენებს აიძულებენ ამგვარი პროექტების დაფინანსებას. ისინიც იძულებულები არიან ასე მოიქცნენ. კრემლმა საქართველო და სააკაშვილი მტრებად გამოაცხადა და იყენებენ სერიოზულ არხებს. ჩვენთან არსებობს ასეთი ორგანიზაცია FSB, რომელიც ჯაშუშებს იჭერს და პროპაგანდულ კამპანიას სწორედ ეს უწყება ახორციელებს. Личное свержение Саакашвили превратилось. რუსეთის ხელისუფლებისთვის სააკაშვილის ჩამოგდება სპორტულ აზარტად იქცა. მათ უნდათ გოლის გატანა. ამიტომ თეორიულად დასაშვებია, რომ კრემლი მხარს უჭერს ოპოზიციას. Корпоративным врагом. რაძიხოვსკის, ბარავოის და პანფილოვის კომენტარებზე განცხადება გააკეთა დღეს ოპოზიციის ლიდერმა ლევან გაჩეჩილაძემ, რომელმაც უარყო რუსი პოლიტოლოგების განცხადებები და დღესაც ირწმუნებოდა, რომ ისინი არანაირ დაფინანსებას არ ღებულობენ რუსეთიდან. მეტიც, ლევან გაჩეჩილაძე დღესაც აცხადებდა, რომ მისი ზუსტი ინფორმაციით კრემლმა არა მარტო ქართულ, არამედ არაქართულ ბიზნესმენებსაც ოპოზიციის დაფინანსება აუკრძალა. ზუსტად ვიცი, რომ ქართულ ბიზნესმენებს აკრძალული აქვთ ოპოზიციისთვის ფულის მიცემა. აკრძალული აქვთ, ზუსტად ვიცი. და არა მარტო ქართულ ბიზნესმენებს საქართველოს გარეთ, საქართველოს შიგნითაც აკრძალული აქვთ. მიხეილ სააკაშვილის მიერ. რო არ იყოს საქართველოს მოქალაქე, ამით რა არის, რა დაშავდა, რომ ლევან გაჩეჩილაძეს უცხო ქვეყნის მოქალაქე, მაგალითად შვედმა არ ესროს ფული. სესხებმებულოთ? რა მნიშვნელობა აქვს ფინანსურ სტრუქტურას დავალაგებთ, ეგ პრობლემა არ არის. ფული წყალივით არის, წყალივით, ყველგან შედის, ყველა იმიდან გამოდის. ეს ხელისუფლებას არ ესმის, იმიტომ რომ არ არიან ამ საკითხში კვალიფიციურები. გვარი იმ ადამიანების, ვისგანაც ლევან გაჩეჩილაძე ფულს ელოდება, დღესაც არ დაუსახელებია, თუმცა ოპოზიციის ლიდერმა დღეს კიდევ ერთი განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ მან იცის, რომ კრემლში საქართველოს წინააღმდეგ რამდენიმე გეგმა მუშაობს. საქართველოს წინააღმდეგ გეგმები კრემლში რო არის, ეს ორჯერ ორი ოთხია რა, რათ უნდა მაგას ლაპარაკი ხალხო რა. ფულის მიცემა რომ არ იყვნენ ვალდებულები ვინმესთან? არ, მე არ ვიცი რის გამო აუკრძალეს, მაგრამ ეხლა კრემლი რომ დღენიადაგ გეგმავს საქართველოს წინააღმდეგ სხვადასხვა ოპერაციებს, ეს არის ორჯერ ორი ოთხი. რათ უნდა ამას ეხლა, აბა ლევან გაჩეჩილაძემ გააკეთა ოკუპაცია? რუსი პოლიტოლოგები ირწმუნებიან, რომ ქართული ოპოზიცია რუსეთიდან ფინანსდება, ოპოზიციის ლიდერი კი აცხადებს, რომ იმ დამფინანსებლის გვარს, ვისგანაც ის ფულს ელოდება, განაცხადებს მხოლოდ მას შემდეგ, რაც ფულს უკვე ოფიციალურად მიიღებს.